1737 წლის 14 დეკემბრის შემდეგ, როდესაც სოლომონ მეფის მხედრობით ოკრიბაში სოფელ ხრესილთან ქართველებმა მტერთან უთანასწორო ბრძოლაში გამარჯვება მოიპოვეს, 256 წელი გავიდა. ამასთან დაკავშირებით ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხრესილში ხრესილობა აღნიშნეს და ხრესილის საჯარო სკოლაში კულტურული ღონისძიება გაიმართა, სადაც მონაწილეობა სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს. ხრესილის ომის 256 წლის თავისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე იმ დროს გარდაცვლილ გმირებთან ერთად საქართველოს უახლესი ისტორიის გმირი ფრიდონ ბრეგაძეც გაიხსენეს. ღონისძიებას მოსახლეობასთან ერთად ტყიბულის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც მოგვიანებით გამარჯვების მემორიალთან გადაინაცვლეს და წუთიერი დუმილით პატივი ხრესილის ომში გარდაცვლილებს მიაგეს. დღევანდელი დღე არის ისტორიული დღე, არა მარტო დასავლეთ საქართველოს და იმერეთის მასშტაბით, არამედ მთლიანად საქართველოსათვის. ერთ-ერთი ძლიერი ომი, ბრძოლა, რომელიც საქართველომ თავის ისტორიაში გადაიხადა, არის ხრესილის ომი. ეს მიუთითებს იმაზე, რომ დავიწყებული არაფერი არ არის პირიქით. სახელოვანი დღეები, ისტორიული ფაქტები, რომელიც ესეთი რეზონანსულია, ჩვენ კიდე უფრო უნდა წამოვწიოთ მაღალ დონეზე. ხრესილის ომს ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოს ისტორიაში და განსაკუთრებით იმერეთის. ჩვენ ბოლო წლებია ტრადიციულად აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს, ხრესილის ომის მუში გამარჯვების დღესასწაულს და ტრადიციული ხასიათები აქვს. მართალია, არ უნდა იყოს ჩართული მარტო ხრესილის საზოგადოება, მარტო ტყიბულის საზოგადოება, აქ მთელი იმერეთი განსაკუთრებული მნიშვნელობისთვის და მთელი საქართველოდან უნდა მოვიდეს ბუნდები. ამიტომ ფიქრობ, რომ მომავალში მასშტაბური ხასიათები ჩვენ ამ დღეს ხრესილში უკვე 17 წელი აღნიშნავენ და მას საფუძველი 1996 წელს ხრესილის სკოლის პედაგოგებმა ჩაუყარეს. მას შემდეგ ხრესილობა ყოველ წელს ტრადიციულად აღინიშნება. ყოველ წელს სტარდება აი ეს ხრესილობა და მე მინდოდა რომ ცოტა უფრო და უფრო დასავლეთ საქართველოში ეს ერთადერთი ომი და ამიტომ დაემისა და ამ დღესასწაულს საფუძველი ამ სკოლამ ჩაუყარა, ხრესილის საჯარო სკოლამ და ყოველ წელს იმართება ეს დღესასწაული. მიუხედავად ამისა, თქვენ ხედავთ დღეს როგორი ამიდია, მაგრამ ჩვენ სტუმრებს მაინც უმასპინძლეთ.